გამომცემლობა ბარტამუჯი წარმოგიდგენ გია ბუღაძის ფერწერულ ნამუშევრებს ღია ბარათების სახით და ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევაში საშუალება და იმის ბედნიერება რომ ავტორს ბატონ გიას პირდაპირ ეთერში ვესაუბროთ და რამდენადაც მე ვიცი მას უკვე ესმის ჩვენ იხმა ბატონო გია დილამშვიდობისა მოგესალმებით დიდი მადლობა რომ გვერთობით პირდაპირ ეთერში თქვენთან საუბარი ჩვენთვის ყოველთვის დიდი პატივია და ყოველთვის ძალიან საინტერესოა და მადლობას გიხდით ამისათვის დიდი მადლობა მე თქვენი ერთგული მსმენელი ვარ მშობლების დროს თუ კლასიკურ მუსიკას არ უსმენ უკვე ცოტათი ისე გამომდის მამასი აუცილებლად გისმენთ თქვენ დიდი მადლობა ამისათვის თქვენი ეს ამ შემთხვევაში თაყვანისმენელი ვარ ბატონო გია არის ხოლმე ძალიან ხშირად თქვენგან თქვენი ნაფიქრის თქვენი შემოქმედების ეს ერთია მაგრამ ამ ყველაფრის მიწოდება ამა თუ იმ ორიგინალური სახით ხდება ხოლმე თქვენგან და საერთოდ ხელოვანები ფიქრობენ ხოლმე მიწოდების გზებზე და ფორმებზე ალბათ შეიძლება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ეს ყველაფერი ხელოვანსა და მის მაყურებელს მსმენელს შორის ამ საზოგადოებასა და ხელოვანს შორის ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ ღია ბარათებზე რომელზეც ახალსაც გავამახვილებ ყურადღებას ღია ბარათები ინგლისური ასოჯიტი ღია ბარათებით ასე დაპარალელებული არის და თქვენგან არის მოცემული ანუ ფერწერული ტილოები ღია ბარათების სახით გვამცნობს პრეს რელიზი ასეთი ფორმით მაგრამ ძალიან მოკლედ და მშრალი განმარტებაა თითქოს და შეიძლება ერთი შეხედვით ვიღაც დაიბნეს რაზე არის საუბარი მოდი თავიდან განმარტოთ ბატონო გია თუ შეიძლება რას ნიშნავს ფერწერული ტილოები ღია ბარათების სახით ხო ეს ვიღაც მეკითხოთ ალბათ უფრო მეტად თვითონ გამომცემოს რა შეიძლება ღია ბარათები არაჩვეულებრივად გამოგივიდეთ რა თქმა უნდა ხამ შემთხვევაში ჩემთვის არის გაკეთებული თუ მაგით მასის ხუბობით რა თქმა უნდა არ მიგვიჩერა მისის ყურადღება მაგრამ რა შეიძლება ეს უკვე რამდენიმე ერთი ორი წელი თუ წელიწად ნახევარი როგორც მე ვიცი გამომცემლ ბარტამუჯი აკეთებს აი ამ პროექტს უკვე დაახლოებით 4 თუ 5 არა 6 ბარათი გამოცეხლა გამოვიდა ჩემი ღია ბარათების კრებული ძალიან კარგი ატრებისა და ახალგაზრდების ხოშერტი ერთი ბუკლეტი თუ შეიძლება 16 ნამუშევარს ახალგაზრდა მხატვრებისა და ახალხანზე დაამთავრა სამხატვრო აკადემია ზოგი ჩემი სტუდენტი არის და ასე რომ აი ამ წელში მოვხვით ამ შემთხვევაში ჩვენ ეხლა რას ნიშნავს ეს ალბათ იმისთვის არის რომ ადამიანებს კონდიცია საშუალება თქვა ამ საჩუქრად გაუგზავნოს ან რაღაცა დაარიგოს კარკულ სამახსოვრო ვიზუალური ობიექტია თუ შეიძლება ასე თქვა საკმაოდ მე მგონი იაფად რეალიზება მე ხა კონკრეტულად არ ვიცი იმიტომ რომ რეალურად ეს სფერო არ მეხება და არანაირად კავშირი არ აქვს ის რეალიზების თემასთან. მაგრამ აქ არის ერთი მომენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. სამრგეთ თავიდან მე ვახსენე, რომ როგორც ჩანს, გამომცემლობას გარკვეული კომერციული ინტერესი აქვს, მაგრამ ჩემი ნამუშევრები შერჩევა. დიახ. მე არ ვეკუთვნი კომერციული ტიპის ხატრებს, თუმცა ის იმას ანიშნავს, ეს კარგია ნამეტანი, მაგრამ არ ვეკუთვნი. ამ ხელ გათავხედებული ვაფშალებში ვაკეთებ, ჩემთვის ხატავ. სირთა თუ ვინმე რამეს იყებს ძალიან მიხარია, მაგრამ ეხლა ეს ასია. მაგრამ ეხა წარმოიდგინეთ ამას შეაგროვეს, მე წარმოიდგინეთ, ჩემთან უცხო მოვიდა, წარმოიდგინე 43-მდე, ნუ ნამუშევარი გაგებით, რომ თან მათ შეერჩია თუ რა უნდათ. შეერჩეს ყველაზე ნაკლებად კომერციული ნამუშევრები. ეს ნამუშევრები ფაქტიურად, რომელიც ფაქტიურად ჩვენს რეალობაში შეიძლება არც იყოს ნამეტანი თვალისთვის და ზნობისთვის ძალიან ისი კომფორტული. ბატონო გი, თქვენ არ ჩაერიეთ ამ შერჩევაში? ძალიან ფაქტიურად ჩათვალეთ რომ არა. თვითონ შეარჩიეს რა როგორ მოხდა რატომ ფიქრობთ როგორ ფიქრობთ რატომ შეარჩიეს ასეთი მიმართულებით მეტყობა ზით აკო ახალგაზრდა გოგონა არაჩვეულებრივი გოგონა და თქვა არა მარტო ეს არ გადაწყვეტა მაგრამ დარწმუნებული ვარ ოკეი უფრო სერიოზულად იყო ფიქრი ისინი შეეცადნენ მხატვრის სახე ეჩვენებინა და არა მარტო ის თუ კომერციულად საიქნებოდა მომგებიანი მე მგონი გესმით რომ საკმაოდ რისკიანი გადაწყვეტილება მათი მხრიდან და მართაც ახლა თუ გავითვალისწინებთ იმას რა ძირითადად მოხდა ნამუშევრები, ჩემი საკმაოდ დრამატული თუ ტრაგიკული არის ბოლო სერიიდან, ბოლოს წინა სერიიდან, რომელიც მე გამოფინე, ვიქტიმა ორი, მე მგონი თქვენ მასზე მქონდათ პატარა სიმძიმე. ხონდა. ეხება, ჩვენ უბედურებას ეხება, ჩვენ დევნილობას, რომელიც უკვე ფაქტობრივად ჩვენს ტრაგიკულ ცხოვრების სიმბოლოთაც იქცა და რეალურ სიმბოლოთ არ ხვდეთ გადატანის მიშობ რეალობად იქცა. აი მას ეხება და რომელიც გამოფინეს მე საკმაოდ დიდი ექსპოზიცია მქონდა ეროვნულ გალერეაში ოქტომბერში. აი ეკიდან იქცა შერჩეული ხო როგორია? წარმოიდგინეთ ღია ბარათება თიბეშტება რეკომერციულ დანიშნულებას ღია ბარათებად იბეჭდება ფაქტობრივად ნამუშევრები რომლებიც ეხება ჩვენს დევნილობას და ჩვენ ამ ტანჯოსა და უბედურებას იდეურად თითქოს შეუთავსებელია ეს ყველაფერი თითქოს ეს ციხე მაგრამ მაგას უსვავ ხას კიდევ ერთი ნიშანი არის მომკალი და ვაფასებ ძალიან აი ესე თვისებას ადამიანებში რომელსაც შეუულიათ რომ თვალი დახუჭონ გარკვეულ ვთქვათ მოგება არ მოგებაზე ამ შემთხვევაში დახუჭონ თვალი კომერციულ ინტერესებს და მართაც გადავიდნენ და
გადადგან ნაბიჯი აი მიმართულებით ხელოვნება და ითავარი დრამატული ყველაზე ტრაგიკული ტკივილი და განსაცდელი ეს ყოფილიყო რამე შემოქმედებით სრულიად შემოქმედებით და აბსოლუტურად არტისტული პროექტი მაშინ გავიგებდი კიდე ხო ეს შერჩეული მაგრამ ეს კომერციულია კიდევ ერთი ნიშანი იმისა რომ ეს არაპრაქტიკისებს კი არ მეუთითებს ეს რაღაც სერიოზულობას პროექტის ავტორებს სერიოზულ დამოკიდებულებას ხელოვნების მიმართ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა მეტრო მხოლოდ ხანდახან ხო ჯოისიც უნდა გამოსცემ, მხოლოდ იმას ხარ გამოსცემ დეტექტივებს, ხო? დიახ, თავისთავად. და ახლა იგივე როცა სპექტაკლი თქვი, ხო შეიძლება სერიოზული და მხოლოდ აკიმასხარობა და მოდებილი არ იყოს და ხო შეიძლება მართლაც და ასეც აკეთებ კიდევაც არა, სოფოკლე დადგა, ხო? დიახ. ყოველთვის ხო არ დადგა, მაგრამ როგორ მიაწოდებ ამას? მაგრამ ხატრობაში საერთოდ რეალობაში ძალიან რთულია მოგეხსენებათ სამხელოვნებაში, იმიტომ რომ ეს ის სფეროა რომელიც თითქოს ასე ახოსაა ყველასთან. იმიტომ რომ ადამიანი თვალით ფალიტაც აზროვნებს და როგორც იტყვა არჯერ გაგონოს ერთხელ და ლახიშჯობია და ამიტომ ყოველას მეტეკლება თუნდა მეტეკლება თვალის მოსართავი ჩვენთან ყოველ შემთხვევაში ასე ყვავილები ლამაზი პეიზაჟები თქვა ბავშვები რაღაც ასე და უცებ მოდის საკმაოდ დრამატული და ტრაიკული ნამუშევრები თანაც ღია ბარათების სახით რომელსაც აი ეს პარადოქს ალბათ ხედავთ ხო თითქოს მე ხმა მომხიბლა აი მე როდესაც ეს ახალგაზრდები დამეკავშირდა და მითხრეს და მე მაჩვენეს რა ქონდათ გამოცემული და თქონდა ძალიან სერიოზული ხელოვანები მივხვდი რამდენად სერიოზული პროექტია და დიდი სიამოვნებით დავთანხმდი კიდე და პირიქით ჩემს წინ გამოცემული იყო რამდენადაც მახსოვს ირაკლი ფარჯიანის აღია ბარათები სადაც სხვაშორის ჩემი ტექსტია გამოყენებული უღოდეს მე არ ვიცოდი უბრალოდ ტელეფონით მე შემითახვდნენ მე ადრე ირაკლიზე რაღაც დავწერე და იქიდან იყო ფრაზა ამოღებული ძალიან მე სიამოვნო რომ თვითონ ისე ირაკლისთან რაღაცა ჩემსა და ირაკლის შორის როგორც სიცოცხლეში მის სიცოცხლეში ჩვენ არაჩვეულებრივი მეგობრობა ჰქონდა რომელიც საერთოდ არ ახასიათებს ხატრებს აი ამ დონის დიახ ხო შეიძლება კი ხო ნუ ხატრები ძალიან რთული ხალხი ვართ იმ გაგებით და ჩვენ არ ვიცით პარტნიორს ვერ ვცნობთ ჩვენ ახლა მსახიობი ვცნობთ პარტნიორს და არ გამოასხვალე რა წასაზე ჩაიჭრები დაისტავად ჩვენ თუ ვართ რაცა ვართ კამათებელის მე ვარ და რეჟისორის მე ვარ დიახ დიახ აი სუფლიორის მე ვარ და ყველა როცა გინდა და მაშინ დგავს სპექტაკლს კიდე რას თავარია. ხო, მაგრამ აქედან გამომდინარე, უფრო მეტ სიყრუეში ვარ და უფრო მეტ ასოციალურში და მარტოობაში. თუ შეიძლება ასე თქოს, მაგრამ ეს ეგ არაფერი, ეგ ეგზისტენციური განცდებია, ნაკლებად ხება ხელოვნებას. მაგრამ მოდი ასე შევხედოთ ამას, ეგ რეალურად ამ ხალხმა ამ შემთხვევაში გამოცხადა არტაბუჯმა, აი ესეთი საკმაოდ რისკიანი პროექტი წამოიწყო, რომელსაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული. რა თქმა უნდა. შანაფიქრი ამოძრავებს. წარმატებას უსურებთ არტანუჩსაც და ბატონო გია თქვენს ღია ბარათები იდეით არის ადამიანებს შორის ერთი მხრივ შეგვიძლია ასეც განვიხილოთ ურთიერთობის რაღაცა ფორმა ლამაზი და ძალიან ღია ბარათები პირდაპირ სიტყვა რომ ამოვიღოთ ღია და ადამიანებს შორის ღია და თბილი ურთიერთობის აი ეს განწყობა მინდა გისურვოთ რომ თქვენს ნამუშევრებს ქონდეს საუკუნეების განმავლობაში თუ შეიძლება ეს დავუმატებთ დიდი მადლობა მინდა გითხრა ჩემს უსაყვარლეს ჯორჯი სიმფონიეტას. დიახ, დიახ, დიახ. არის კამერული ორკესტრი, ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო საქართველოს კამერული მუსიკის ისტორიაში. მისი დაარსების გარკვეული როლი ამ მის დაარსებაში მე მივიღე, იმიტომ რომ სამი წელი მონაწილეობა, იმიტომ რომ სამი წელი კი სამხატვრო აკადემიაში იყო ეს ორკესტრი და სამხატვრო აკადემიის სახელით გამოდიოდა ევროპაში და დასავლეთის ქვეყნებში. ასე რომ დღეს ისე აი მათ ოფისში სიმფონიის სტეიჯში იქნება სწორედ ეს პატარა წარმოდგენა 7 თვე ან ამუშევარი თავისი ინსტალაციის ნაწილით და შესრულდება გრიგის არაჩვეულებრივი ნაწარმოები რომელსაც გენიალური ჩემი საყვარელი ორკესტრი ჯორჯიან სიმფონიეტა დააგვირგვინებს ასე რომ იქნება ძალიან ლამაზი საღამო ნახოთ წარმატებას გესურვებთ ბატონო გია უღრმესი მადლობა ჩართვისთვის თქვენთან საუბარი როგორც საუბრი დასაწყისში აღნიშნე ყოველთვის ძალიან საინტერესოა დიდი მადლობა გავაგზავნოთ თქვენ მოსმენას უკვე რადიოთი ძალიან დიდი მადლობა ამისათვის რომ გვისმენთ დროებით გემშვიდობებით ბატონო გია ბუღაძეს ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ გამომცემლობა არტანუჯი წარმოგიდგენთ დღეს საღამოს 7 საათზე არის სიმფონიეტა სტეიჯში საქართველოს სიმფონიეტასთან ერთად აი ეს წარდგენა საზოგადოებისთვის ღია ბარათების და საქართველოს სიმფონიეტას შესრულებული გრიგის ნაწარმოები როგორც ბატონო გიამ თქვა